Am avut cam 30 de dăvici. Am de năd sapuzulianiam. Am tot ce, chiar suplebici aromat gen lebis. Și între noi încă o treșcă oșim treșcă mici. Măsăzre bebi, miște o bazarom. Tu cât macroeconomicuri parametre bebi adgilzia, colaperi. Am toal săzrisit, cesit rigzia. Da procese, cesit cine arunde midios. Aseti ego, axna, mici, hridan. Tu în ram de năt, șeizleba, ipoci martlis marțoale, tu în hedui tam postieși. Echisreba im taurobas, romelic, trăsat cuaps, sinam duleș. Ehla matmier, șecnili problema, kada izarda, avelasatis natlat, gasageb, laris curs. Magram tabad laris cursi, chiar are problema, ramet problema aris economicului politica, romelic, mat laris cursi, am dgomare obam de mihuan. De ehla, sakartulos helisu pleba, nasladimis, rom am camoțuevas, romelic, titon ve șecna. Adecvatură, pasul 8, pasul 8, at puncte, ani gegmit, tromeli, ati puncte, economica asta nu-i marteba și ar mecanicura la riscursi, dragă, troie, bit gam care bașian, dragă, la riscursi, metigabil, nismă, ar mec economica asta nu-i marteba și ar fi absolut urat contraproductivului, anușe să mă mizat, ide vu pro unda ga, uare sot, ism dgomare, oba romeliți, tavad veșec. Anu, bă, nu, asta, ga, uare se va romeli sa hezea, gan se utrebi, ar uci, imtro, adroși, tu și imtro, vit mohta, gan se utrebi, am puncte, გამოქვეყნების შემდეგ თქვენ ფიქრობთ რომ არის უკვე წინასწარი რეაქცია ბაზრის მხრიდან არასწორ გეგმაზე შეიძლება ვწდები მაგრამ მე მგონი თქვენს გადაცემაში ვიყავი თუ არ ვწდები აი ან ნებისმიერ გამოჩულობა აქ ну დავაანონსეთ რეალურად რომ ეს მოხდებოდა სინამდვილეში ანუ ეს ძალიან ანუ იმიტომ რომ მას გადასახადებ ჯერ არ გაზრდა ფაქტია ამაზე მკითხაობა მე ვფიქრობ რომ უბრალოდ არ არის სწორი და უსინდისობა რომ ვინმე რაღაცა ზუსტად განსაზღვროს ბაზარს ზუსტად რა მასშტაბის რეაქცია ექნება რა ამპლიტუდის რეაქცია ექნება მაგრამ მიმართულების განსაზღვრა შესაძლებელია ყოველთვის ანუ ამ 10 პუნქტის საკითხის შედეგად რომ ნეგატიური რეაქცია ექნებოდა ანუ მოდი ესე ვთქვა რა ბიზნესმენები რაღაც ზურგის ტვინით უფრო ფიქრობენ ანუ ისინი რაღაც პოლიტიკას კი არა კავშირებენ რაღაც საკუთარ ქმედებებს არამედ ისინი ისმენენ იმ გზავნილს რომელიც მოდის მთავრობისგან შესაბამისად მხოლოდ საკუთარი ბიზნესიდან სარგებლიანობიდან გამომდინარე იღებენ გადაწყვეტილებებს და ეს შემდგომში აისახება უკვე ბაზარზე და მე მართლა არ მესმის აი გუცფელად არ მესმის აი როდესაც მართლა ცნობილია ეკონომიკის საფუძვლებზია საუბარი თუ ეს მთავრობა არ ეთანხმება იმ ეკონომიკის საფუძვლებს რამე სხვა ეკონომიკა იცის მაგალითად რაღაც შამანური ეკონომიკა ამნა ეკონომიკა იმნა მაშინ იმ ეკონომიკას ხო სხვა საფუძვლები უნდა კონდეს მაშინ გვითხრას რაში მდგომარეობს იმ ეკონომიკის საფუძვლები რომელსაც ეფუძნება დღევანდელი საქართველოს მთავრობა როგორც თეორიულ საფუძველს და იღებს პრაქტიკულ გადაწყვეტილებებს რა ეკონომიკა იციან ამნაირი ყოველგვარი ასე ვთქვათ ზედ მართლა ქვეყანა შეუქმნეს ასეთი პრობლემა ამატებენ პრობლემას პრობლემაზე და არც კი აპირებენ რომ ამ თემებზე იმსჯელონ ანუ ეს ხო არ ვიცი ეს უკვე მართლა ვერ ხვდები რას ნიშნავს ბატონ თემურ ჯელობა ჩვენ მეტნაკლებად ნახეთ პარლამენტში ბიუჯეტი ეს დამტკიცების პროცესში, სადაც ფინანსთა მინისტრი იქ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელიც პასუხობდნენ კითხვებს და მაინტერესებს თქვენგან აი ამ დისკუსიაში იყო თუ არა ხელისუფლების პოზიციები რაღაცა სეგმენტებში ძლიერი, რადგან შეიძლება თქვა რომ გასაგებია რატომ არის ეს ათპუნქტიანი გეგმა საჭირო. თუ შეიძლება რომ ამას რაიმე თვალსაზრისით დაეთანხმოთ. გეგმა ერთია, ესე იგი ხელისუფლების წარმომადგენელი გეგმა ერთია და ახლა წეგანრაზე საუბრობთ, ეგ არის მეორე. გეგმა არის რა თქმა უნდა უკვე გეგმა განაწყობს ბიზნესს, განაწყობს ყველას, თუ რა შეიძლება მოხდეს უახლოეს დროში ქვეყანაში და აქედან გამომდინარე ზოგის ფრთხილი, ზოგის გაბედული უკვე სხვა ნაბიჯების გადადგმა ყოველთვის მოძდევს ასეთ პროცესებს. მით უმეტეს რომ მე ბიზნესი აკეთებს უფრო ჩაღრმავებას, უფრო მეტი ინფორმაციის მიღებას და აქედან გამომდინარე ისინი უკვე იქცევიან ისე როგორც მათ მიაჩნიათ სწორად კონკრეტულ შემთხვევაში. რაც შეიძლება ახლა აი ამ კონკრეტულ შემთხვევას მოდი ასე ვთქვათ რა ძალიან ადვილი და გასაგებია იყოს მოსახლეობის და ყველასთვის. მე ვიტყვი უბრალოდ რამოდენიმე რაღაცას და ყველასთვის ჩამოყალიბდება გასაგები იქნება ყველგვარი ეკონომიკური ტერმინების გამოყენების გარეშე. უფრო 2012 წელი. უარყოფითი ბალანსი მაშინ საქართველოსი ექსპორტ-იმპორტ შორის იყო 1.2 მილიარდი.
manam de upro naklebi iqo maximum miaghzia miliardoras milions mere 2013 წელში გახდა მილიარდი mere miliard 140 milioni mere miliard 160 და ეხლა არის ისევ miliard ესა ბოდიში 2 miliard 700 milioni როდესაც უარყოფითი ბალანსი ანუ tu gaps ese igi exporti 503 milioni da 177 miliardi gaps importi aku qualaperi gasagebia rom kursi ase ver darcheba ხო ასეა მითუმეტ თუ გავითვალისწინებთ რომ ის ადამიანები რომლებიც გზავნილებს გზავნილან თავის ნაცნობებს და შემდეგ ისიც შემცირდა ხო ეხლა აქ გაიზარდა ბოლო მონაცემების სტატისტიკით გვეუბნებოდა ნაცნობ შეიძლება მაგრამ ეს მიზერია აქ ერთადერთი რამ რჩება ესე იგი აგრძელებს ხელისუფლება იმ პოლიტიკას რომ ვიღებს სესხებს და ამ უარყოფით ბალანს სესხებით ვაბალანსებ იმიტომ რომ რეაგირებას აკეთებს ეროვნული ბანკი როც საჭიროა რომ ემანდა რამე განწყობები არ შეიქმნას თუ მეორე უშვებ იმას რომ ესე იგი კანონ ზომიერ ბალანსზე ავიდეს და უშვათ ვალუტა და მერე უკვე მივხედო ყველაფერ ამას აი ეს არის საკითხი და ჩვენ ჯერ არ ვიცით რას აპირებს მთავრობა აი ამ თვალსაზრისთან იმ დეფიციტის შევსებას რითი აპირებს მიშვებას და მერე დალაგებას არა მიშვებას არა როგორ ჩანს ხელისუფლება ინტერვენციების შემცირებას აპირებს და აპირებს კანონზომიერ ბალანსამდე დაიყვანოს ეს ყველაფერი მაგრამ აქ მარტო ხელისუფლებაა მოდი შევხედოთ ახლა მოსახლეობა როგორ იქცევა თუ ჩვენ ხელს შეუწყობთ და უშვათ საქართველოს მოსახლეობა ყველა იმ პროდუქციას რომელიც საქართველოში წარმოებს და არის ჩამნაცვებელი პროდუქტები და საქართველოს მოსახლეობა მიეძალება ადგილობრივი წარმოების პროდუქტების შეძენას ეს ძალიან სწრაფად აი უახლოვეს ჩვენ ახლა ორთვეში უარყოფით ბალანს შეამცირებს საქართველოს სასარგებლო და ამას მოყვება მეორე რომ საქართველოს ეკონომიკაში მეტი ფული დაიწყებს ბრუნვას მაგრამ ამას ჭირდება ხელისუფლების ეკონომიკური სხვა კიდე დამატებითი ნამჯების გადაგდება. ჩვენ გვჭირდება რაც შეიძლება მეტი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობა, რაც უფრო ნაკლები იქნება გადასახადებული. ხელშეწყობაში რას გულისხმობთ? გადასახადებამდე მივდივართ, რომელიც გასაგებია მცირე და საშუალო ბიზნესს შეიძლება არ გაეზარდა, მაგრამ ზოგადად გაზრდის ტენდენცია აქვს. გაზრდის ტენდენცია რაღაცა ნაწილში შეიძლება გაზრდა კარგი იყოს, მაგრამ ჯამში უნდა იყოს მცირე. ეხლა ის რომ საავტომობილო მიმართულებით ესე იგი ეს გადასახადები იზრდება, გრძელვადიან პერსპექტივაში ეს იქნება კარგი შედეგი, იმიტომ რომ საქართველოსი რა შეგვიქნება სატრანსპორტო მიმართულებით და როგორი მდგომარეობა ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. მაგრამ ამას მარტო გაძვირება არ შველის, ამას შველის საქართველოსში ძალიან სერიოზულად სატრანსპორტო მიმართულებით, სერიოზული მეცნიერები სატრანსპორტო მიმართულებით უზრუნველყო უკეთესი კომფორტული ტრანსპორტი და უკეთესი გადაადგილების შესაძლებლობა. იმიტომ რომ თუ მე სამოქალაქო ტრანსპორტი დღეში სამსახურში წასვლა და მოსვლა დაახლოებით 3.5-ი და 5 ლარამდე მიჯდება. მცირე ლიტრაჟიან მანქანით იგივე მიჯდება, უფრო ნაკლები. აი ბანოთო, ჩემ თავარი კითხვა მდგომარეობს იმაში, რომ თქვენთვის თუ არის გასაგები, რას აკეთებს მთავრობა? აი ბატონმა ვახტანგმა აქ იკითხა, რომ რა ეკონომიკურ საფუძვლებს ემყარება მათი ხედვა. ეს ჩემთვის გასაგებია. ჩემთვის გასაგებია, რომ ხელისუფლება აპირებს კანონზომიერ ბალანსზე დაიყვანოს ლარი ნელა-ნელა. Da, შემდგომში მხოლოდ და მხოლოდ აღარ გააჩერდა. შემდგომში მხოლოდ და მხოლოდ ეკონომიკური მერკეტებით, ანუ ეკონომიკური ზრდის მეშვეობით უკვე შეცვალოს ეს უარყოფითი ბალანსი. რომელი ეკონომიკური ზრდის, რომელი ძალიან მინიმალური 3%-ზე არის დაფიქსირებული ყველაზე. კი, მაგრამ ეს არა. როგორც ისინი ამბობენ, რომ აპირებენ არსებობს პროფესორი რაღაც შეთანხმები, რომელიც პირად პირდაპირ ინვესტიციებს გაზის, რომ საქართველოში ამ ბიზნესის ინიციირების ახალ ხელშეწყობები, ახალი პროგრამები დაიწყება და შემდეგ სადაც მოდი ასე ვიტყვი რა, სადაც შესაძლებელი იქნება უფრო სტარტაპებზე ორიენტირებული ბიზნესზე სწორი მიმართულებებით შესაძლებლობები გაჩნდეს ადამიანურ ნორმალური სასხები მიიღოს და განავითაროს ბიზნესი ინოვაციურ მიმართულებები და შემდეგ ეს იქნება ის მიმართულება, რომელიც სწრაფად შეცვლის უარყოფით ბალანს დადებით მიმართულებით. დიახ, რაც უფრო მცირე ექნება გადასახადო ტვირთი მეწარმეს, მით უფრო სწრაფად განავითარებს მის საქმეს. პრინციპში ამ თემაზე თანხმდებით, შეიძლება არ დაეთანხმოთ ალბათ, რომ მაინც კარგია, თუნდაც არა, მაინც კარგი. მანქანების სეგმენტში მე ნახე კარგი, მე სესხი მაქვს დოლარში. რასაც მე ვამბობ, ჩემთვის არის ძალიან ცუდი. დიახ, მესმის. მაგრამ თუ ამას შევხედავთ, როგორც საქართველოს მოქალაქე თუ ამას შევხედავთ ეკონომიკური კანონზომიერებებით, სახელმწიფო საგარეო სესხებით დაბალანსებულ ვალუტის კურსი დიდხანს ვერ იცოცხლებს.
Pacturat ertier ce întoară să stau roba câte zimas. Ne mesat cu erhută bi ragam schoeba, cu atât rași a critică, sunt mai real, urat isro, stau roba, etitam cel. Tu stau roba, ragat se pshelu na șeut, scosti, ragat se bine gagat, tu damodru, tangat se hade bune șeut, ce ești de sinier, tu mai ești în conflict și modus. Meori certi, stau roba, tu stai tigive narativ, stau roba, rașe bu cutava, za hot sau să-i meru să-ți facă un bambu diro, să pite spiro sambu, sunt că mezi, ragat bundovani la pare, chiar și mizli anul cuars. Mi mirchevni ero utsvat agixsnat razia saubari mashin odesats eset imdgomareba gok ekonomikashi kho sapudzvelia ekonomikis ro rats upro nakleb gadasakhadebia mit upro nakalebia deadweight loss anu is uarqopit shedegi rasats gadasakhadebis zogat ekonomikaze axtas amis natsol gadasakhadebis sakartvelosh aris gazrdili 9 miliardze metit kho ertsel miukhavt imiso ro vitom ragat shiantsis byudzheti mtlianat gazdili ari 1.300.000.000 kho Am șesam să tic, helpasem să vigata șeun țirptuare, draga sa damien, ca ușep tuare, sam sa hurden, sa jaro sectorii, am as gavle neac minimalisturi. Șem de ghi puncte, anu, eset elementaluri. Schadi, ero am cuep, anași, adamien, ebi, are îndobien Lars, are îndobien Pactia, Juan, Mocemuloba, Andros Rodice, ce ne-ați schade proșenie, am oțanar, es halhi pe hebze daiki, dode, imati Azris, imati șinagani, rțmeni, sacina agude, cu trei sadami nebi, aizulor, naculat invaluti, sa romas trei sadami nebi, henebe, prende, camuac enebi, no, zalat, isvaluta, romas trei sadami, arendobi, rugoșe, trebuie, am economicul, atât de bine efectiv, mă ochtim, sa-i, sadari, elementalul, arătu procesul, mi-ați arătat acest mesaj, romelis gadis, bazar, zero de sate, miamas vapirep, miamas vapirep, vigatist, deci targunele, mai mașină, mehla, un gadic, ce s-a trapat, ragat, gada, va huda, un merum, ne-ți avide, s-a trapat, exporte droze, șebuku, eto, magali, s-a trapat, acțize, zerat, caget, da, poanu, zis gada, s-a hadebis, zerdam, rat, stimule, bigaci, na business. Anu, esco, la fel, sinam, du-le, și marti, va trudau șalut, ho, imis, n-ați luat principul, anu, mei, m-ați aga, n-ați luat oameni, principul, a trudau, ho, ramu, de nimeni, sunt sami în abidjiru, taurobit, rați, man, gadadga, am sami în abidjiru, sunt nasul, sruli, ați sapiri spiro sami în abidjiru, a sot hoci gradul să sapiri spiro în abidjiru, na gadadga, ce nu dame perspectiva, conus la artan mimarte vaši dres. Da, sa iertu, este puci ruari, o să se timi gelobe. Anu, ce nu tu vezi, mi se pare. Larzem gelobe puci, e tu. Larzem, sapuzo, simptomi, da, tu ce ne hla, adamene, gonevați, gadavitant, ikit ca nise, rom taurobas, tu urme, zalus, Taurobas zalutro, laris cursi, șalov nurat, da, pixiros. Ești când am vorbit cu ei, romul tat gama cu ei, sa cartul, sa cartul, meri, am văzut că laris cursi, miuha, te bi saro, ce zile bai cu stabiluri. Sa cartul, sa cartul, ovel driurat, garib deba, anu, ai esu, am văzut deba, anu, problema, ho, si ne-am văzut, laris cursi, arari, ima da mine, s-a helpat să biro, izrdebo, ti se tive proporții, trogorci laris cursi, izrdeba, ho, anu, upasur deba, dolar, tam imate baš. E sa da mine, ganerbi ulebuli, ho, arik ne bude, i se niko, i se vgada ih didne, nim kreditat, ubrao tik ne bude, mate aritmetic ulic vlileba, ma grame se se ho arhdeba, si ne-am văzut, ja da mine, bi mi to zaral debia, rom, Es procesi economica și zrdis, armii din areops. Dar asta ați magalit, ai baton, ai lăsat sau grob, dar es proces, ar ei, mocmedebe, biți, ase vega cereps economica. Ram și lobac, tauroba, mă igone, erti si vize, da, cuen tu, macior, is ragat, is adamiene, bi romle, biți, tivot, tro. Tauroba, iski arbut haratro, anu ehl, șen, ragat, sunda, Marvici, ragaz radicaluri, mocvedebe, biske, hoar mouco, de tiseti radicaluri, mocvedebe, biske, romena ceriva politicuri problema și proces. Vela, și tako, buliam, cu panașiro, gata sa hadebie, și sam cerebele. Ai titkmis, vela politicuri partia, sconda, țina sa arșevnut, es mesici. Anu, es rasnișna, fru Adamien, bi mihutnen, rom, am obcevos, es si am nebuda. Meore, birocrat, es hohola gagizia nebulia, șau gipe, es hohola gagizia nebulia. Anu, es politicuri, mumgebian, ikneba, tu im sa ministru, subral, cecuecen, da, e ha, am zis, tu am zis, bedenirebas mi Ro dolariz gamokane bașe zile buda. Rasa subrat. Cine mi-a zăcit magram? Cine tabi da guane? Bet certo tarpe shua share var. Anu tarpe de cele ba. Am adamene bus guli gaus. Bet bedeni ere bizga. Am izgan vitzat mosachle o bas. Ra problema aru izgava ke tot. Esco elemental uria. Or gerori otchi. Amaze. Amati ari ce udzele beli martel baze sur economica ze da cort nobi. Ra economica ite semet. Ce gan opit xulobdi. Gamu vide sui gat semet coasro. Cine vitit es economica. Cine avi kit xavt. Vis saulit ce la miu xudet meri rasa ke tine. Cel sertim mesu scuaram avil aparate, membrii cu ala guismenda, absolutura dar mi-a cam srat, ahla isaub. Meore, race, heba, ok, metode, da, ce știm. Is rom, birocratia, da, știm, deci se sasul, memaze, ameamaze, la aparate, membrii cu ala guismenda,
და ის რომ საქართველოს დროა პროგრამულ ბიუჯეტზე დიდი ხანია გადავიდეს, თორე ისე როგორ უნდა შეკვეცოს სამინისტროები არავინ არიცის, თუ ქვეყანა მარიცის რა უნდა აკეთოს. აქედან გამომდინარე პროგრამები, რომელიც სახელმწიფოში ყველაზე მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ პროგრამებიდან გამომდინარეა უკვე შტატი იყოს ისეთი და სამინისტროები იყოს ისეთი, რომელიც ამ პროგრამებს ჭირდება. Da, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრად შეამცირებს ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ ხარჯებს, იმიტომ რომ ჩვენი ადმინისტრაციული ხარჯები არ უნდა იყოს წლიანი შიდა პროდუქტის 10%-ზე მეტი. ეს არის ნორმალური წილი ბიუროკრატიის მთლიანად სახელმწიფოში. მეორე, ყოველთვის წინააღმდეგ ვიყავით, დღეს მთელი მსოფლიოს ეკონომიკა, უბრალოდ ეკონომიკური მეცნიერება წინააღმდეგია ულტრალიბერალურ და მიუში და გაუში და ბიზნესი ყველას პერსი ზამზეთ. ეს აბსოლუტ სახელმწიფო ფუნქცია. ვინ არის წინააღმდეგი შეიძლება თაიბადონ ვახტანგი მომელთად მომხდარი. არცერთი მსოფლიოს არცერთი წამყვანი მეცნიერი დღეს არ ლაპარაკობს სახელმწიფო რა არის? სახელმწიფო არის თამაში წესების შემქმნელი, ანუ ეკონომიკა პირდაპირ პროპორციულია პოლიტიკისა და უკუ პროპორციულია სამართლებრივი პრობლემების სახელმწიფო. ეს ერთმანეთის გარეშე ვერი არსებობს. აი, ვთქვა რეკლიკის შესაძლებლობა მისცეთ ბანო ვახტანგს და დაგიბრუნდებით. აი, მე მაყურებელმა რომ დაკავშიროს, აი მე მაგას ვეძახი რაღაც შამანურ ეკონომიკას, ან ისე უბრალოდ რომ გესმოთ, აი რაც ახლა თქვენი ლაპარაკეთ, ეგ არაფერზე არ არის დაფუძნებული, რომ სახელმწიფო როგორ გეკადრება, აი თუნდაც განვითარებული ქვეყნები ამერიკის შეერთებულ შტატებს და გერმანიას ძალიან ბევრი ფული შადება დაჭირდა იმისთვის, რომ თავისი ეგრეთ წოდებული კომპანიები Ford-ი და ასე შემდეგ და იმას Mercedes-ი და გადაერჩინა იმ პრობლემების და რომელიც იმ ეკონომიკამ გამოიწვია, რომელსაც ხანდახან ხოლმე სახელმწიფოები მართავენ. ჩინეთი თავის ეკონომიკას მართავს და გარკვეულწილად თუ ამას რაღაცა ბერკეტები ნახეთ რა არის, მოძრაობის წესები ყველგან არსებობს. თქვენ თავისუფალი ხართ მოძრაობის წესების ფარგლებში. როგორც საავტომობილო მოძრაობა გარკვეულ წესებს უნდა ეკონდოლოს, ასე არის ბიზნესიც. იმიტომ რომ კურდღელს და ლომს ერთ გალიაში ვერ შეაგდებთ, იმიტომ რომ იმ წუთში დაგლეთ ლომი კურდღელს. და თქვენ ამბობთ რომ მოდი ეს ყველაფერი შევყაროთ ერთად და ვინ ვის მოერევა უყუროთ. და ესე ვერ იქნება ჩემოკარგება. ისე რომ მარტივად სხვა მაგალითს მოყვანა მე არ შემიძლია იმ განწყობებზე რომელიც თქვენ გაქვთ. რა შეეხება მეორე დანარჩენს, მე ხლა არ მითქვამს რომ ხელისუფლების გადადგმული ნაბიჯები და ამავდროულად ეს ყველაფერი წაადგება, მე ყოველთვის ვამბობდი და ვამბობ რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება იმისთვის რომ მოხდეს ეხლა ის რომ მაგალითად თქვათ ზოგიერთი ხელშემწყობი პროგრამა ეგრეთ წოდებული აწარმოეს საქართველოს ის რომ არაეფექტიანი აღმოჩნდა ეს სხვა შორის ყველამ ნახა იმიტომ რომ დახარჯული თანხები და უკუგება ამ გახორცელებული პროგრამების რომ ერთმანეთთან როგორც ადამიანცა განსხვავდება ახლა ამაზე უნდა შევთანხმდეთ მე მგონი აქ საკამათ თუ არავინ არ და ამას მე მგონი ხელისუფლებას აღიარეს სოფლის მეურნეობის მიმართულებით პირველად გაკეთებული თუ გახსოვთ 800 მილიონი რომ დაიხარჯა 800 მილიონი მაგალითად 800 ადამიანის ხელში მილიონიანი პროექტია მაგრამ 800 მილიონი თემს საქართველოს მოსახლეობის ხელში ხახვის ფულია ანუ მოხდა სახსრების როგორ გითხრათ არასწორი გამოყენება და არაკონცენტრირებული მიმართულებით მოქმედება. კარგი, აი მოდით ფინალური კითხვა, გამოსავალი. ამ ეტაპზე ამ თავრობის პირობებში რეალისტური გამოსავალი ბატონო ვახტანგ ალბათ თავრობა არ იტყვის უარს იმ 10 პუნქტიან გეგმაზე. ძალიან რთულია, როდესაც ასეთი პომპეზურობით ხდება რაღაც გამოცხადება, იმის მერე უკან წაღება. აი რა რეალიზმის ფარგლებში რა გამოსავალი აქვს თავრობას? Ну, ახლა მე არ ანუ არა ვარ ის ადამიანი, რომელიც უბრალოდ ამ როგორც ადამიანებს ვიცნობ და შესაბამისად შემიძლია პროგნოზირება გავაკეთო რა ტიპის გადაწყვეტილებაზე შეიძლება წავიდნენ. აი, ბოლოდ ახლა გახსნილი მქონდა უყურებ ვენესუელის მთავრობა შეიძლება თქვენს ნახეთ კიდევ ერთი სიგიჟე მოაწყო საკუთარ ქვეყანაში, რაც ფული ამოაქვს ბრუნვიდან, რაც ქმნის ფულადი ნიშნის დეფიციტს და აუფასურებს იმ ვალუტას, რომელიც ამ ადამიანებს მათ მოქალაქეებს აქვთ ჯიბეში. და ამას აბრალებს ამერიკის შეერთებულ შტატებს. ანუ ამ დონის შეთქმულების თეორია მოიგონა ვენესუელის მთავრობამ. ანუ რეალურად ნებისმიერ ეს ეკონომიკურ პრობლემებს თვითონ მთავრობები ქმნიან. აი ასე და ოღონდ ჩვენ შემთხვევაში ისე შორს არ წავსულვართ, რომ ასე ტერი ვეძებოთ დასავლეთში და ახლა ვიძახით, რომ აქ რეგიონალური პრობლემები გვაქვს, ხო? მე ვფიქრობ, რომ ვიდრე თავრობა უბრალოდ არ აღიარებს რაღაც საღი აზრის დონეზე არ აღიარებს, რომ კი ბატონო, რაღაცები უჭირს იქ, რაღაც შეიძლება მართლა ჯერათ რაღაცეებს, მაგრამ მართლაც უცფელად მათ უნდა აღიარონ, რომ ბაზისური
მოსაზრება იმის შესახებ, რომ ადამიანებს, საქართველოს მოქალაქეებს არ ძალუცთ ამ ხელად ერთის აწევა, როგორც რამ ხელადაც გაიბერა დღევანდელი საქართველოს მთავრობა, აი რა უნდა გააკეთონ, უნდა წავიდნენ ახლა პარლამენტში და ბიუჯეტში ცვლილებები უნდა შეიტანონ სინამდვილეში. ოდნავი გონიერი ადამიანი ამას გააკეთებდა, წავიდოდა, შეკვეცავდა ბიუჯეტს იმ გადასახადებს, რომლის აწევასაც ამ გაბერილი ბიუჯეტის დასაბალანსებლად ცდილობენ, რომ აკრიფონ, შეამცირდა, იმიტომ რომ კიდე კაცმა არ იცის, აკრიფავს თუ არა მომავალ წელს, შეიძლება მომავალ წელს ბიუჯეტის დეფიციტი დავამთავროთ. რო არ ქონდეს ის 84%-იანი ზრდა, სინამდვილეში სეკვესტრი ხომ მოგვიწევს ბიუჯეტის, ხო? კაცმა არ იცის, ხო რისკი ამ მდგომარეობაში არის და ბევრად არ ჯობია, რომ დღესვე არ მიიყვანონ ამ რისკამდე, რაც შეიძლება მომავალი წლის ბოლოს დადგეს. Ანუ ხო მართლა რა ამ იმაში ვინმე გამორიცხავს, რომ მომავალ წელს 0 ზრდა გქონდეს ან მინუს ზრდა გქონდეს, არავინ არ გამორიცხავს, მით უმეტეს ასეთი პანიკის ფონზე, რაც ახლა მიმდინარეობს. მეორე რაც უნდა გააკეთოს, ცხადია, რომ აი რა ვიცი, ხა ჩემთვის ძალიან ნათელია გასაგებია, რომ რაღაც ისეთი განცდები აქვთ, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში რა, როდესაც კრიზისი გემუქრება, რაღაცა პასუხისგებლობაც უნდა აიღო და ბოლო-ბოლო გადახედო ამ ლარიზაციის პროექტს, ხო? ანუ უნდა შეცვალო ეს მდგომარეობა და პირიქით უნდა გახსნა შენი ეკონომიკა. ანუ ის, რომ შენი მეზობელი მთავრობებიც ცუდად იქცევიან, რაღაცა სომხეთი ცუდად იქცევა და ალიევი ცუდად იქცევა და პუტინი ცუდად იქცევა, ეს შენთვის რა ის გამართლება? იმისთვის, რომ შენც ასევე ცუდად მოიქცე. გავიგე, რომ იქ რეგიონალური პრობლემაა, მაგრამ ის რეგიონალური პრობლემა იმ ქვეყნების მთავრობების გამოწვეულია მეტწილად. პუტინი ცუდად რო არ იქცეოდეს, რატო უნდა გქონდეს პრობლემები რუსეთს, ხო? ანუ ეს 1000 შეზღუდვები რაც აქვს დაწესებული და ჩვენ რა არანაკლებ ცუდ მდგომარეობაში ვართ, მაშინ როდესაც ჩვენს მიმართ არანაირი სანქციები არ არის გამოყენებული. ანუ შევცვალოთ, უნდა რა მომენტშიც ჩვენ მივხვდებით, რომ სინამდვილეში ჩვენს წინაშე არის რეალური პრობლემა, ამ რეალურ პრობლემაზე გვექნება ადამიანური რეაქცია. მათ შორის ანუ აი თქვენ წინასტუმარი იყო ძალიან მაგარი მაგალითი, ანუ თითქოს რაღაცა როლი ქონდა მორგებული და ამ როლის შესრულებას რაღაც ესეთი კონკავშირული მით ცდილობდა და მე სერიოზულად ვლაპარაკობ, ახლა მართლა მეც მეხება ეს ამბავი, ეს პრობლემა. თითოეულ საქართველოს მოქალაქესაც ეხება, ვისაც ჭკუა მოეკითხება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ თავრობის შეგნეთაც დარწმუნებული ვარ, შეუძლებელია, სტატისტიკურად შეუძლებელია, არ არსებობდნენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ განსხვავებული მოსაზრება. თქვენს ეთერში მახსოვს კომიტეტის რომელიღაც თავმჯდომარე იყო, რომელიც რაღაც რაციონალურ ეჭვებს გამოთქვავდა. არ ვიცი იმ ადამიანს რამე გამოუვიდა, ვინმე ლაპარაკება მთავრობაში, არ ვიცი კვირიკაშვილი, ბიძინა ივანიშვილი, ვიღაცა ხო შეიძლება ადამიანი აღმოჩნდეს, რომელიც მართლა სერიოზულად დაიწყებს აი ამ კონკრეტულ შექმნილ მდგომარეობაზე მსჯელობას, ხო? და მე ველი ეს ადამიანს რაღაცა ესეთ კონცენტრაციის წერტილს, სადაც შეიძლება დისკუსიის გამართვა. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, არავის არ ეტყობა, რომ დისკუსიისთვის მზად არიან. პრობლემა ამაშია, რომ დისკუსიის ეშინიათ. გამოსავალი ბატონ თემურ, თქვენი აზრით მოცემულობაში კონკრეტული კრიზისის რაღაცნაირად განსამუხტად? ცხადზე ცხადია, რომ ადმინისტრაციული ხარჯები ძალიან სერიოზულ ცვლილებას მოითხოვს. აქ ორი აზრი არ არის და მე აბსოლუტურად ვიზიარებ ამ მიდგომას, იმიტომ რომ რეალურად, მოდით ასე ვთქვათ, ადამიანები ფუნქციების მიხედვით უნდა ღებულობდნენ ჯამაგირს და მის მიერ შესრულებული სამუშაოს და დღეს ჩვენ რაც გვაქვს, სახელმწიფოს ადმინისტრაცია არ არის დასაქმების ადგილი. ფარდობაც ნახეთ, სახელმწიფო ხელს, ანუ ფაქტიურად რო შევხედოთ, რეალურად თუ კი ვინმე დასაქმებული, მასშტაბებს შევხედოთ, ეს არის სახელმწიფო სტრუქტურებში დასაქმებული, ანუ პროპორციული რეალურად ეს უნდა იყოს ყველაფერი რამოდენიმეჯერ აღმატებული კერძო სექტორში, კერძო ბიზნესში და ძალიან მცირე უნდა იყოს სახელმწიფო სექტორში. ეს სასაღადასია და ყოველთვის ვამობდი ამას და მე მგონი მე ვერავინ ვერ დამწამებს იმას, რომ მე რაღაც ხელისუფლებისკენ კოც ვაგორებდი, იმიტომ რომ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ერთადერთი ვიყავი, მე მგონი უმრავლესობაში, რომელიც ახერხებდა სწორედაც, რომ ყოველთვის ყოფილიყავი კრიტიკული იმის მიმართ, რა არ მომწონს და მაშინაც ვაკრიტიკებდი როგორც ადმინისტრაციულ ხარჯებს, ასევე თვითონ საკადრო პოლიტიკას მთლიანად. აი ადმინისტრაციულ ხარჯის შემცირება ახლა რომ კიდევ გადაიდგას დამატებითი ნაბიჯი და რაღაცნაირად ნაკლებ რეალისტურია, მაგრამ თქვა სამინისტროების შემცირებაზე წავიდეს ხელისუფლება და შემ დიდწილად დაეტყობოდა პროცესს პოზიტიურად. დიწილად დაეტყობოდა პროცესს პოზიტიურად, მაგრამ მეორეს მხრივ უნდა არსებობდეს რაღაცა შეთავაზება, რას უშვებით ჩვენ ამ ადამიანს. სამწუხაროდ ადმინისტრაცია გახდა პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დასაქმების ადგილი. როგორღაც ხომ უნდა გადაუხადო ადამიანს, ეს სხვა შორის ეს ტენდენცია ეხლა არ დაწყებულა. ეს ტენდენცია ჯერ კიდე აი იმ დროს იმ სააკაშვილის დაწყებული ტენდენციაა და სამწუხაროდ ეს ტენდენცია გაგრძელდა. ეს არის ერთი თემა. მეორე არის, რომ
ერთხელ ამბობ ის, რომ სოციალურ თემების მიმართულებით ჩვენ უნდა რაღაცა ბიუჯეტები ვზარდოთ, მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, ჩვენ უნდა ყველაფერი ვაკეთოთ იმის, რომ ეკონომიკის დისკენ წავიდეს ყველაფერი. Ანუ ეკონომისკისკენ უნდა წავიდეს ყველაფერი. Ეს არის ჩემი მთავარი და საბაკო საფინანსო სისტემებში არის ძალიან სერიოზული რეფორმები გასაკეთებელი. Რაც შეეხება ლარიზაციის საკითხს, ეჭვი მაქვს, რომ ეს გამოიწვევს ლარში პროცენტული განაკვეთების კიდევ უფრო ზრდას. Ეჭვი მაქვს, რომ ალბათ ეს ცხადი ასე იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბანკები უკმაყოფილონი ამ გადაწყვეტილებით არჩანან და სავარაუდოდ არა, ბანკები ყოველ შემთხვევაში მოიგებენ. Ნუ გეგონებათ, რომ ბანკები ბიზნესი წააგებს, სწორედ სხვა ბიზნესი, ანუ მწარმოებლური ბიზნესი, მწარმოებლური ნაწილი წააგებს. Ახლა მე ვიღებ მაგალითად, წარმოიდგინეთ, რომ ლარში ვიღებ დაუშვათ ცესხს და ვაპირებ მაგალითად რაღაცა მილების ყიდვას, რომელიც საქართველოში არ წავედს, ვაპირებ ვიყიდო სადღაც. Რამდენჯერ იქნება ეგეთ შემთხვევა, როდესაც ავიღებ ერთ ცესხს და სანამ ოპერაციას გავაკეთებ, აღმოჩნდება, რომ მე ის აღარ ყოფილი. Მაგრამ მაგალითად ხომ ბატონი ვახტანგი, რომ ჯობს, რომ ეს რისკები თავიდან იყოს მოხსნილი და ნახეთ რა არის რესურსი, რომელსაც დოლარშია. Банкс ту ресурси ეს რესურსი დოლარში აქვს, მეორე რესურსი ლარში აქვს. Ამ რესურსს, როდესაც ლარში ავალდებულებთ, რომ გასცეს. ის თავს დაიწყოს, გასაგები. რა თქმა უნდა, ის თავს დაიწყოს და აუცილებლად აქედან დაიწყოს. Ანუ დიდი მადლობა ბატონებო, გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვახტანგ მეგრელიშვილი, თემურ მაისტურაძე გვსტუმრობდნენ. Მე შეგახსენებთ, არსთვის დამოიმედებელი პროგნოზია ხვალისთვის, უბრალოდ დადგენილი კურსი ოფიციალური ლარის გახლავთ 2 ლარი და 74 თეთრი, თუმცა ამ მომენტისთვის საოლიდო ჯიხურებში ლარმა უკვე მიაღწია დოლართან მიმართებაში 2 ლარი და 80 თეთრ და ზოგიერთ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტს. Გეპშტობებით ხვალამდე 20 საათამდე გმადლობთ.